نینو رامو ببیدار من تو رو شو بارده سیز کنم راست هم بگو شنس به دیوین داشته می قرده سخوره باشی راست سنتیمنتال رو بیوارده سکرتوله لونس Waiting for George Stevandelis to marry Aris and Stavelis Theatris and Sakhiobi Tato Darche Romelis and Muslis Tanele and Deve Tain Teresta Kaurobis Tefos Aoi Dara Sassatuari Alex and Amotis Mozartnet Tamar Jobat Bat Honor Dato Dogon Hart Tani Dato Muslis Tanele Segi Tain Teresti Tushbas Arvis Ho? Si, David Teresti Nambuo Dogon Mokt on Tak Dogori Gare Mori Dogor Dimashi Mogi Kwane Tam Sahak Logans Obasi Prokomar Gihu Yertes Arkis Ratko na mi bu ti arada ay gemri visa var asetlaro kvalebi gami patsovdaro andeni gemrieli sasmeli davinaxe ekun metmet sanget tsan sam qala etapi nakhet uka rogor mzatsdeba es aracheulobrivi araqi ushva esaris uka bolo etapi sadats tsdeba etiketebis gatroba da gamzadebuli uka gadis sasutsado bazarze es aris rogor da gamoircheva iseve retsebis gamoircheva tavis vizualuri mkharit kho pirlovichs es egi aras met რაც მომდა გემოთიც, მაგრამ ვიზუალობა თავიდან რომ ხომ მოგეწონა. აი პროდუქტს როგორ იძენთ, აი თავარია ვიზუალობა. იმ და უცებ მოგწონს, იმიტომ რომ ლამაზია შემგული მე და. რატო აი მაინც რა მაინტერესებს, ყოველთვის ცდილობთ ხოლმე რომ შეიძინოთ ქართული ნაწარმი, ან საქართველოში რაც მზადდება. ძალიან ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, აი როცა გავიგებ, ან ყოველს მოკრავ რომ მაგალითად გამოვიდა ისეთი ქართული ნაწარმი, რომელიც არ მიაგნიქებენ. არ არსებობს ის ვარ გავსინჯო და მე თუ ამან გამართვა არასდროს იმის მერე რომ სხვა ნაწარმოები ყიდო ვთქვილობ. ეხლა ჩვენ ცოტახან და გადავისეთ უშბას თანამშრომლებად. უკვე გადაგცეულებიოთ ჩვენი ხავარდის სამაც მოწმოს და უნდა წავიდეთ ლაბორატორიაში სადაც უნდა შევამოწმოთ წყალი. დიდი სიამოვნებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. ესე იგი, დავშვები ჩვენ. ეხა ჩვენ და შევამოწმოთ წყალი მზად არის თუ არა არის. არქისტვის, აჰა, დავშვებით ამიტომ. დიახ. რომ დამეხმაროთ. დამეხმარებით. ეს ბუფერი არის, ეს ეს ნარი რომ უნდა. ჩავასხათ. ჩავასხათ წყალში. ჩავასხათ წყალში. ნანს კარგად გამოდი. დირექტორი რო ითამაში ამ ყოლაფერსაც შეხე. თავისთავად, თავისთავად. მე თქვენი და ყოლაფერი ეს ჩავს და კა. და შემდეგ აი ამ ფნილის მეშვეობით ესე იგი. თუ შევამჭრიო. ესე იგი წყალი მზადდება. გადაიშ. ამ წყალმა სანამ ლაბორატორიამდე მივიდა და გაიარა ძალიან ბევრი ფილტრაცია. ფილტრაცია. ეხა მომიყევი როგორი დირექტორი ითამაშე და რას ეკეთებს. ის დირექტორობა რა ფილმი იყო, ვინ იღებდა და გია კაჭარავა იღებდა ფილმს. გია ყოველთვის ის გამოირჩევა აბსურდული კომედიებით, ასე ვთქვათ. ყოველ შემთხვევაში ეს წინა ფილმი თოჯინების ქალაქი, რომელიც გამოვიდა ჩვენს ეკრანებზე, ის გადავიღე და ესეთი აბსურდული ფიზიკოსი ვითამაშეს. აი ხოდა ზარ. ვითავსე, რა თქმა უნდა, ეგ ფიზიკოსი აქ ხოდა ეს გადავიღეთ, ცოტა ხან დამთავრდა ფილმი, ხოლმე მალე ალბათ გაზაფხულისთვის გამოვა და ვითამაშე უშპის დირექტორი, რომელიც აღმოჩნდება შუა ფილმში რომ დაფრინავს. დაფრინავს. ხოდა ხელი ამბობი ხდება და ყოველ შემთხვევაში გადაღება მქონდა ქარხანაში და მომიწია შუალო შეხება ხო და რაღაცა თუ არა ამ ყოლა პროცედურებს ჩემი გადაცემის მეშვეობით დაისაუბრეთ მანამდე და არა მანამდე ეხლა შენი გადაცემის მეშვეობით კარგად გავიცანი და ისე არის ისტორიაში ხო შეგიმოწმებია წყლის სიმყარე და ასე შემდეგ წყალ შემიმოწმებია იქ უკვე მზა პროდუქტი შევამოწმებინეს ლაბორატორიაში ისე ამ მზა პროდუქტის შემოწმება მაინც რომ აი ღვინო სანიჭერო პირატესობას არას მაინც რაღაც საერთოდ ხელები მაინც უფრო ინო ყანცი და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი ახლა, იმიტომ რომ კარგი სასმელი რაღაცა თქვა ბახუსი, რასაც ქვია და ასე შეგვიძლია ხო არ ეს განაცხადო ისევე ისიამინო ჩემი აზრით, როგორც ღვინით. კიდევ დაგვჭირდა ჩვენ რაღაც ხმა. დაგვჭირდა. ეს უკვე სხვა პროცედურა, ანუ ახლა უნდა გაყიდოთ. გაყიდოთ ეს, აბა.
წყლის კუტიანობა უნდა შევამოწმოთ. წყლის კუტიანობა შევამოწმოთ. აბა. ჩავესხეთ. შევამოწმოთ გრადუსით. გრადუსი შევამოწმოთ ცოტათაში და გავაკეთოთ. დავაგემონი. აჰა, ხო. ნუ კარგი. ახალი წელი აღმოვდება. რა თქმა უნდა, ყველა ქართულ ოჯახში არის ფუსფუსი და ასე შემდეგ მზადდება რაღაც სხვადასხვა კერძები ასე შემდეგ. შენ ოჯახში თავად იღებ მონაწილეობას, რო აი რაღაც კერძი გააკეთო, ან გიყვარს თუ არა მომზადება, თუ ხოლმე დაგემოვნებით მოვაკეთებ. არა, დაგემოვნებით თუ მოყვილდები, იმიტომ რომ ჩემი მოვალეობა მაინც შედის თქო აი უკვე სასმოს გაუწიო კონტროლი, ასე ვთქვათ. ვინმე იქნება აი შამპანიური თუ არაყი, აი მას მეკურირებ და დანარჩენს ხელს არ უშლი, ასე ვთქვათ, უბრალოდ და ოჯახის წევრებს. ეს ვთქვა ქალებს, მაგრამ სხვა როგორც ყავს. რა თქმა უნდა. მე ისიც რომ შენ ჩემი კოლეგა შეიძლება ჩაითვალო, იმიტომ რომ ტელეწამყვანი ხარ ხო რაღაცა პროდუქტი. მიმყავს ვინ არის ოლივერი, ვეძებთ ოლივერის და ნენსის როლების შემსრულებლებს. 13 იანვარს გაირკვევა უკვე გამარჯვებული. და მე შემდგომ უკვე ისო საყვალზე დადგამს სამომარგლობის სახეობს კასტინგის დროს აი მოგეწონა თუ არა ვინმე ანუ კასტინგის დროს იმდენად არეგისტრებული რამე თუ პროფესიონალები სინჯავდნენ მათ მაგრამ როცა დაიწყო ესე იგი მე მათ რა თქმა უნდა დობით აღჭურვილი პირები იყვნენ 9 გოგონა დატოვეს ამ როლით ისინი სახელს გაითქვამენ დარწმუნებული ვარ. ძალიან კაი პროექტი არის, მე დავაკავებ. მადლობთ. და თუმცა ერთად გეტყვი, არახში რა ხდება? ანუ ზღალი ჩვენ რომელიც შევამოწმოთ, ხო? თავიდან ისიც გითხარი, რომ არაბის ხეობიდან მოდის. გემრიელი წყალი. გემრიელი წყალი, სადაც საქართველოს წყლის მგონი ქვეყანა არის. რა თქმა უნდა, თავისთავად. გემრიელი წყალი გვაქვს რა შეიძლება. კი ბატონო, კი ბატონო. აი ამ მილების მეშვეობით ეს წყალი მოდის, უკვე მიღებული არის ეს წყალი. ამ მილის მეშვეობით გადმოხდება აი აქ ფილტრაცია. ფილტრაციას, მაგრამ ეს არ გეკონოს რომ ხელგადის. ეს არის მრავალჯერადი გასაგები. ხელგადის. ამის მეშვეობით შემდეგ გადის აი აქ. ხოთა შეიძლება ეს არ მინახია მე რა ფილმ. აი ხედა მე ხა დირექტორი ხო ვითამაშე, მოადგილებს ნახე რა სულსა. საოცრება, საოცრება და ისე მომეწონა რომ კიდევ ვამბობ რომ ვითამაში აქ. ესეთი რაღაც ესე გასწემბირებული არ ვიყავი და მე დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად ვითამაშე მაინც. მე მგონი ეს გამაყურებელმა შეაფასოს მაგრამ და ეს რაც შეეხება ფანტასტიკური რამეა. მოდი თეატრს უნდა შევხოთ რუსთაველის თეატრს აუცილებლად ხო? შევხოთ. დახდება. რას მუშაობთ ახლა? ამ პროექტით ვარ, ну, ძალიან მასშტაბური პროექტია ეს, იმიტომ რომ BBC-ის პროექტია, რაც კითხე წინს ოლივერის და გამოვლინდება თუ არა, გამარჯვებული ნენსი და ოლივერი, დაიწყება ამის დადგმა. რატო საყოველზე დაიწყებს უკვე დისცენაზე ამის განხორციელებას და რა ვიცი, მე მგონი ესეთი მასშტაბური მიუზიკლი უნდა გაკეთდეს, სადაც მგონი მივიღებ ეს მონაწილეობას. კასტინგის გარეშე. კასტინგის გარეშე, დიახ და მე არა ხო, იმიტომ ხო ოლივერ და ნენსის ვეძებს ერთად, იქ უამრავი სხვა სათამაშო დიახ პერსონაჟია და რაღაცა შევიბირე მეც ერთი როლი და მე მგონი ასე რომ დაიწყება მუშაობა. ისე სულ მიდის დღესაც რუსთაც პრემიერები ყო თეატრში მე ცოტა ხნის წინ ირლანდიელ რეჟისორთან ვითამაშე სპექტაკლში, რომელიც უკვე ისე პრემიერების დღეები მიდის, სულ რაღაც 3 სპექტაკლი ვითამაშეთ და ასე რომ დაკვირტული, რა თქმა უნდა, რუსთავის თეატრი იყო, არის და იქნება ყოველთვის დაკვირტული, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა დათვა ესე იგი ჩვენი მუშაობის სტუმარი და იყო, მაგრამ დაგვჭა ერთი ეტაპი. დიახ. ჩვენ უნდა მიგულოცოთ ჩვენი ჯიზიბოქსის მეშვეობით საქართველოს ახალი წელი. ახალი წელი, დიახ. ახალ წელს ვერ მიულოცავ, თუ ხელში არ გეჭირა რა.
არა, კი, რა თქმა უნდა, უშმაში ვარ, მეტი რა. წავით. ჩამოვასხით არაყი უშბა ოქროსი, რათომ უკვე შეამოწმა წყლის ხარისხი მზად არის თუ არა იგი არყისთვის. ბატონო გიორგი, გვაჩვენა როგორ კეთდება ეს ყველაფერი და ეხლა ის გადაგვჩენია რომ გავსინჯოთ, ხო? დავაგემოვნოთ, დავაგემოვნოთ. ჩვენ უნდა მიმულოცოთ დამდეგი ახალი წელი და შობა ქართველებს. კი ბატონო. ან ერთი ლამაზი რაღაცა ვნახოთ. საცობის კონსტრუქცია ისე არის გაკეთებული და მოწყობილი რომ აი გავსნის დროს პირდაპირ აჰა აჰა ეს ინგლისელებს რო ვანახე გაუკვირდა ქართველები კარგად უნდა გაიცნო და უფრო და უფრო გაუკვირდა ეხლა კიდე ერთ პატარა ასე თქვა საიდუმლოს გეტყვით პირდაპირ როგორ უნდა გამოიცნო კარგი არ არის თამოსმის დროს ცოტა აი თითქოს სკელი სითხე არის და აი სკელი პლანტაც უნდა მოდიოდეს აბა აი გეგონებათ რომ აი რაღაცა უჭირსო თუ რაღაცა ისე არის გაქვია კარგი არაკი არის აი ვიზუალურად ასე იმარშვები პირველად არის გასაგებია ანუ ეს არ არის და თალიო და ისია მაგრამ ხო მაგრამ დათავის ხო ნუ არა აქვს მშვენიერობა თავარია გულით იყოს ეს მოცვა და მე მინდა მიულოცო ჩვენს ქვეყანას რომ ეს 2012 წელი ყოფილიყოს სიყვარულის პირველ რიგში ბედნიერების ჯანმრთელობის რომ ყველანი კარგად ყავდნენ ქვეყნის ძლიერების და ეკონომიკური წარმატების სიმშვიდის თავისთავად რა თქმა უნდა აუცილებლად რომ რა თქმა უნდა ყველას მიულოცავთ 2012 წელი ყოფილიყოს აი წარმატების წელი მიულოცავთ მიუზიკ ბოქსაც რა თქმა უნდა საქართველოში ჩემთვის ყველა ეს სახეობა და ყველა ეს საქმის მკეთებელი ადამიანებს მინდა მიულოცოთ თან გილოცავთ ახალს. ჩამრთელობისთვის არის სასარგებლო. სასარგებლო. ზომიერი რა თქმა უნდა. ზოგი ერთებს არ დავასახელებ, როგორც ხდება ხოლმე. აბა? ფანტასტიკური. მიყოლებაც კი არ გჭირდება არაფერს. ესეთი გემრიელია. საციამოვნო დღის შემდეგ უშბას ქარხანაში გადავწყვიტე საახალწლოდ კიდევ სათამაშოებიც მეყიდვა, რადგან სუფრა უკვე შევავსე ქართული პროდუქტებით. უშბის ქარხანიდან ეს საინტერესო სლოგანი წამოვიღე: „სიამოვნება სწორ არჩევანშია“ და მე აი ამ უშბის ლოგოს ეხლა ჩვენი თბილისის ნაძვისხევ შევმატებ. დააკეთეთ სწორი არჩევანი, შეიძინეთ უშბა და ახალწელს თბილად შევხვდით აი ამ საციამოვნო გარემოში.